და დღეს მინდა Samsung-ის კამერებზე ვილაპარაკო. ეს 22 ultra-ს მაგალითზე მოგვიყვებით დღეს რამდენიმე საინტერესო ფუნქციას, რაც კამერაში აქვს და მე პირადად ვიყენებ ხოლმე, როცა Samsung-ის ტელეფონს ვიყენებ. ხო, რაღაცეები შეიძლება სხვა smartphone-ებზეც იყოს, ანუ სხვა Samsung-ის smartphone-ებზეც იყოს და არა კონკრეტულად ეს 22 ultra-ზე, ამიტომაც თუ ეს 22 ultra არ გაქვთ, მაინც შეგიძლიათ დარჩეთ და აუცილებლად უყუროთ ვიდეოს ბოლომდე. მე რაც მომეწონა პირველ რიგში არის ის, რომ შეგვიძლია ვიდეოს shortcut-ის აი აქ სადმე გადმოტანა. ანუ წარმოიდგინეთ, გვინდა რამე ვიდეოს გადაღება, რომელიც უცებ ხდება. ამ შემთხვევაში უნდა შევიდეთ ჯერ კამერაში, მერე უნდა გადავიდეთ ვიდეოში და დავარჭიროთ გადაღებას. აი ხედავთ რამ ხედავთ როცა იყო. ხო და ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად შეგვიძლია ამას დავაჭიროთ დიდხანს და ეს ვიდეო მაგალითად გადმოვიტანოთ აი აქ. ან ნებისმიერ სხვა ადგილას. და ამ შემთხვევაში თუ სადმე რამე დაინახეთ, დავწებით თუ არა, ეგრევე ვაწებით რეკს და უკვე ვიღებთ. ძალიან მაგარია, ძალიან მარტივია ისე ისევ, რა გაფართოებაც გიყენია მაგაფართოებაში იღებს, იმიტომ რომ მეორე ხრიკიც არის, მაგალითად ფოტოში თუ ვართ, შეგვიძლია ესე დიდხანს დავაჭიროთ. და დაიწყეს ვიდეოს გადაღებას. მე რო თუ ზევით დავიწიოთ ესე დაილოქება, შეგვიძლია აქედან სხვა კამერაზე გადასვლა, რა თქმა უნდა, თუმცა არის ეს ყველაფერი შეზღუდული, სულ რაღაც ფულ ისტიში იღებს ამ შემთხვევაში. ისე კიდე რა თქმა უნდა, მთლიანად როგორც საჭიროა, რაც ვიყენია, აი აქ მაგაში გადაიღებს რა თქმა უნდა ვიდეოს. ისე ეს smartphone-ი და არა მარტო ეს smartphone-ი, ანუ Samsung-ის სხვა რამდენიმე ფლაგმანიც 8K ვიდეოს რო იღებს, ეგ უკვე გეცოდინებათ. ხო და 8K ვიდეოდან შეგვიძლია ამოვჭრათ 33 მეგაპიქსელიანი ფოტოები. წარმოიდგინეთ 33 მეგაპიქსელიანი ფოტო რო ამოვჭრათ ვიდეოდან. კი ბატონო, ძალიან მარტივად ხდება რა თქმა უნდა ეგ ყველაფერი და რა თქმა უნდა ფოტოს ვიღებთ, რომელიც არის მაღალი გაფართოებით და ძალიან მაგარი დეტალიზაცია გვაქვს, იმიტომ რომ ისუ და ისევ 33 მეგაპიქსელი გვაქვს. მეორე საკმაოდ საინტერესო და მაგარი ფუნქცია არის ეგრეთ წოდებული ფოკუსის გაუმჯობესება. რას გულისხმობ? აი, აქ რო შევიდეთ და ავირჩიოთ ეგრეთ წოდებული scene optimizer-ი. ხო? აი ეს გამართული თუ არის ჩავრთოთ. ამ შემთხვევაში, აი მაგალითისთვის ავიღოთ ჩემი ტელეფონი და ახლოს მივდივართ ობიექტთან. აი ხედავთ მარცხენა ქვედა კუთხეში რო გამოჩნდა რაღაც მრგვალი ორცალი პატარა ყვითელი წერტილი. აი ეგ არის ეგრეთ წოდებული ფოკუსის ინჰანსერი. ავტომატურად როგორც კი ეგენი ირთვება, ხედავთ გადადის ultra-wide კამერაზე. აი კამერა შეცვალა და მე უფრო ახლოს შეგვიძლია ობიექტთან მისვლა და ესე თქვათ მაკრო ფოტოს გადაღება. ხო, უკეთესი ფოკუსი გვაქვს რა თქმა უნდა და ხედავთ რამდენად ანუ ცვლის, იმიტომ რომ სულ სხვა ლინზაზე გადმოდის გადასაღებად. აი ესე. თუ ამ smartphone-ზე კიდე vlogging-ს აპირებთ, რაც ძალიან კარგად უნდა გამოგივიდეთ, იმიტომ რომ მშვენიერი კამერები აქვს, აი აქედან შეგვიძლია გადავიდეთ, რა თქმა უნდა, director's view-ში და ამ შემთხვევაში ხედავთ ჯერ ერთი წინა კამერას, ანუ ჩვენ თავს და პარალელურად ხედავთ უკანა სამ კამერას, რომელი რას იღებს. ანუ წარმოიდგინეთ, შეგვიძლია დავიწყოთ ვიდეოს გადაღება, თან ჩვენი თავი ჩანს, ანუ ყვებით რაღაც ისტორიას და პარალელურად შეგვიძლია გადავიდეთ კამერებს შორის და ესე ვთქვათ, უკეთესი რაღაც გადავიღოთ მაგალითად, თავისი. ანუ ეს თქვენზეა დამოკიდებული ყველაფერი, ამ ყველაფრის გამოწევა შეიძლება და მე ედიტინგის დროსაც, სადაც გვინდა იქ შეგვიძლია წავიღოთ, ამიტომაც აი ესე ძალიან მარტივად ძალიან მარტივია და მე მგონი თქო კაი ფუნქციაა. პრო რეჟიმი კიდე smartphone-ებში ძალიან მაგარი რამე თუ არის, მაგას თუ ხვდებით. ანუ წარმოიდგინეთ, შეგვიძლია ფოტოს გადაღების დროს ჩვენი პარამეტრები დავსვათ, ანუ რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს და ეგრე გადავიღოთ ფოტო. ხო და იგივენაირად ამ smartphone-ში გვაქვს პრო ვიდეოს გადაღების საშუალება და პრო ვიდეოზე გვაქვს საკმაოდ საინტერესო და ძალიან ესე ვთქვათ, კაი რაღაც. ანუ ფუნქციას გულისხმობ. ძირითად შემთხვევაში გეცოდინებათ, რომ ვიდეოს როცა ვიღებთ ხოლმე ტელეფონით, ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულ white balance, ანუ თეთრის ბალანს, თითქმის ყოველთვის ცვლის და სტაბილური მაინც და მაინც არ გვაქვს. რაღაც რომ შეიძლება დაინახავს ცოტა ცივს, აციებს თქვენ ვიდეოს, მე თბილისკენ რო გადავავ, უფრო ათფობს და ასე შემდეგ, ამიტომაც ძირითად შემთხვევაში მაინც არეულია ხოლმე და პრო ვიდეოს შემთხვევაში შეგვიძლია ეგრეთ წოდებული თეთრის ბალანსი ჩვენს ესე ვთქვათ, გარემოს მოვარგოთ მაქსიმალურად, ხო და თუ გვინდა რომ იყოს თბილი ფერები, ამ შემთხვევაში სულ იქნება სტაბილურად ერთიანი თბილი ფერები. ხო და როგორც კი შევვალთ აი აქ პრო ვიდეოში ესე, ხედავთ რა ყველაფრის კონტროლი შეგვიძლია და ერთ-ერთი არის აი ეს სწორედ white balance. შეგვიძლია ცივ ფერებისკენ წავიყვანოთ, შეგვიძლია თბილი ფერებისკენ წავიყვანოთ. შეგვიძლია აღჩიოთ მაგალითად ცოტა თი უფრო ეს ნეიტრალური თითქოს და უფრო თბილისკენ წაყვანილი და ეხლა ჩვენი ვიდეო სუ იქნება აი ამ თეთრის ბალანსით, არათ არ აგვირევს, ამიტომაც ეგ ძალიან მაგარია. და მეორე რაც მომეწონა არის აი ეს ფოკუსი, manual ფოკუსი რო გადმოვიტანოთ, ძალიან ნაზი ფოკუსი შეგვიძლია რო გავაკეთოთ. აი ეს აი მაგალითისთვის ისევ ავიღოთ ჩემი ტელეფონი და ავდოთ აი აქ და
აი ესე შეგვიძლია გადმოვიტანოთ. აი აქ და თან გვაქვს ეგრეთ წოდებული პიკერი. ანუ გამწვანებას თუ ხედავთ, ეს იგი მაგ ადგილას არის ფოკუსი სწორედ. Და ესე თქვა ფოკუსის გამაზვა აღარ გამოგივათ, ხო? ძალიან მაგარი რამეა, შეგვიძლია ნაზად გადავიყვანოთ ობიექტიდან სხვა ობიექტზე ამ ფოკუსის და ასე შემდეგ, მოკლედ ისე ესე მენიუალ რეჟიმი. ძალიან მაგარი რაღაცაა. ასევე თავის გალერეაში გვაქვს თავისი ედიტორი, ეგ გეცოდინებათ. აი აქედან შეგვიძლია ნებისმიერი ფოტოს დაედიტება როგორც გვინდა, მაგრამ ერთი ძალიან მაგარი ფუნქცია აქვს. შეგვიძლია რამე ობიექტი წავშალოთ. ესე, მაგალითისთვის გვინდა რომ ეს არ გვინდა, ესე გარჩევა მოვნიშნეთ და დავაჭრეთ ის. წაშალა, რა თქმა უნდა, იდეალური არ არის, მაგრამ რამე რო იყოს, რაღაცისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ხოლმე. და ფოტოს ედიტინგის დროს კიდე ორი საკმაოდ საინტერესო ფუნქცია აქვს. პირველი არის თუ შემთხვევით გვაქვს ესე თქვა ჩვენი ჩრდილი მოხვედრილი კადრში, მაგის ავტომატურად ამოშლა შეუძლია. და მეორე არის თუ აი შუშიდან არის გადაღებული მაგალითად ხო რამე ფოტო და ანარეკლი ჩანს რაიმეს, აი მაგის ავტომატურად მოცილება შეუძლია ამის ედიტორს. და ასევე კიდევ ერთი მაგარი რამ, თუ იცოდით რომ პორტრეტის რეჟიმის ესე თქვა გადადება უკვე გადაღებულ ფოტოზე შეიძლება, ან თუნდაც რამე სკრინშოტზე. მაგალითად შეგვიძლია გადმოწეროთ რომელიმე ფოტო Google-დან და მერე ედიტით, ესე თქვა მიუთითოთ და უკან ამხარეს გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული fake პორტრეტის რეჟიმი. და კიდევ ერთი რამ კამერაში ეგრეთ წოდებული shot suggestion გვაქვს. ანუ შედივართ კამერა setting-ებში და აი ამას ჩავრთავთ. Და ავტომატურად მერე როგორც კი დავიწყოთ რაიმის გადაღებას, აი ხედავთ best shot დაგვიწერა. აი აქედან თუ გადავიღეთ, ეხა თავისი ჭკვი გონია რომ უკეთესი ფოტო გამოვა ამ დროს. აი აქ წერტილებს გთავაზობს ხოლმე, უყურებს და უკეთესი ფოტოს გადასაღებად გვეუბნება რომ აი ესე გადაიღე ჯობიაო. მოკლედ AI-ის დახმარებით აკეთებს რა თქმა უნდა ამ ყველაფერს, სხვადასხვა ობიექტებზე შეიძლება უკეთესად მუშაობდეს რა თქმა უნდა და შეიძლება მართლაც რომ კაი ფოტო მოგცეს ესე თქვა, ანუ კაი კომპოზიციის მქონე ფოტო. Auto FPS-ზე თუ გსმენიათ კიდე რაიმე. საკმაოდ საინტერესო ფუნქცია აქვს ამ smartphones. მაგალითად, თუ გვინდა რამე რომ გადავიღოთ ვიდეო, რომელიც უფრო ნათელი იქნება და უფრო ეს თქვა კაი დეტალიზირებული და უფრო, ну, უფრო სასიამოვნო შესახედავი, მაგ შემთხვევაში Auto FPS თუ ჩავრთავთ, ესე თქვა frame-ებს ცოტა დაბლაწევს და მერე shutter speed-ით ესე თქვა ასწორებს ამ ყველაფერს და მერე გამოგვდის ესეთი ვიდეო, რომელიც არის რეალურად უფრო ნათელი, უფრო კაი გამოსახულება გვაქვს და ჩვეულებრივ ხამის რეჟიმით გადაღებულ ვიდეოს მოკლედ ჯობია. უფრო ნათელია, შეიძლება ცოტათი, მაგრამ ღირს ყოველ შემთხვევაში მაგის ჩართვა. ძალიან მარტივია. ხო და ესენი იყო რამდენიმე საინტერესო ფუნქცია Samsung-ის კამერებიდან. ეხლა კი თქვენ დაწერეთ რომელ ფუნქციებს იყენებთ ან რას იყენებთ თუ გინდათ რომ უკეთესი ფოტო გადაიღოთ ან ვიდეო. მოკლედ რამე საინტერესო ხრიკები თუ აქვთ ეგენი აუცილებლად გაგვიზიარეთ. მე რა თქმა უნდა დაგემშვიდობებით და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის და რა თქმა უნდა ნახვამდის.